მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც უნდა გაიშალოს საჯაროდ ტარო, ოშოძენ ტარო თქვენთვის დღეს ასე თემაზე, სიყვარულის და ფინანსების მოზიდვაზე. ვისაც არ უმართლებს სიყვარულში, ვისაც არ უმართლებს ფინანსურად, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ და მიიღეთ ეს მშვენიერი მანტრა, ენერგეტიკა, რომ ხელი შეგეწყოთ პირად ურთიერთობაში თქვენს საყვარელ ადამიანთან, შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა, დაოჯახდეთ და ბოლომდე ერთად იყოთ და აგრეთვე ფინანსურადაც რომ იყოთ წარმატებული კარიერაში, გეწიოთ წარმატება, აგრეთვე ხელფასის მომატება, მოიაზრება წარმატებაში, ახალ სამსახურში. ხო, და ახალი საქმე, ბიზნესი და ასე შემდეგ, რაც მოიაზრება ყველაფერ ფინანსებთან. ესე იგი, მაშასადამე თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო, ჩვენი საყვარელი ტარო, და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. სიყვარულთან დაკავშირებით, როგორ უნდა შეინარჩუნოთ თქვენი სიყვარული, თქვენი პირადი ურთიერთობა, თქვენი პარტნიორი. აქ ჩანს თქვენი ფიქრი, ეხლანდელი მდგომარეობა, ცოტა სტრესული მდგომარეობა, ფიქრიანი მდგომარეობა, სიტუაცია, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახეთ, სამყაროდან მოდის თქვენზე გონიერება, აზრი, ინტუიცია, გეხმარება სამყარო, ენერგია, მხნეობა და რწმენაც, რომელიც გეხმარებათ, რომ ყველაფერი კარგად იყოს ამ თქვენს ურთიერთობაში. მარტო გრძნობთ თავს, მაგრამ არის იმედი, არის სიყვარული დიდი დოზირებით და აი ნახეთ, ეს უკვე ბევრს ნიშნავს. მეგობრულობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, ძალიან კარგი ურთიერთობა, როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურად ჰარმონიზირებული ურთიერთობა. აქ ჩანხართ თქვენ როგორც გამოუცდელი ადამიანი, გამოუცდელი სუფთა სულის ადამიანი, რომელიც შეიძლება ძალიან ადვილად მოტყუვდეს. მაგრამ თქვენ აი ეს პიროვნება, ვინც შეგხვდათ, ხო, ძალიან კარგია. მინდა გითხრათ, ძალიან თქვენი, აი ამ ბავშვური ბუნების გამო უყვარხართ მას, თქვენი სულის სისუფთავისთვის, თქვენი ადამიანობისთვის გცემთ პატივს. ეს პიროვნება საკმაოდ გამოცდილია და ის ძალიან აფასებს ადამიანში პატიოსნებას და ერთგულებას. რამდენადაც თვითონ წარსულში არაერთხელ ქონია გული ნატკენი. თქვენ ხართ სწორედ ის ადამიანი, ვისთანაც პოვა ამ პიროვნებამ, აი ჰარმონია, სიყვარული, მეგობრობა. აბა ვნახოთ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს. ხანდახან ეჭვიანობთ, არაფერი არ გაქვცა ეჭვიანო ჩემო კარგო, ამ ეჭვიანობით მხოლოდ იღლით თავს. მხოლოდ. ნაბიჯები ჩანს აქ თქვენი ამ პიროვნებასთან ერთად და თქვენს ემოციებს მიაქციეთ ყურადღება, ზედმეტი ემოციები ჩანს და ზედმეტი ნერვიულობა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ყველაფერი კარგად იქნება, არ გჭირდებათ ბრძოლა, ნამდვილად არ გჭირდებათ ბრძოლა, ეს პიროვნება თქვენს მხარეს არის. ამ პიროვნებას საკმარისი გამოცდილება აქვთ მიღებული და თქვენ არ გატკენთ გულს. აი ნახეთ, ეს არის ბრძენი, ეს არის დაბრძენებული, ესე იგი ცხოვრებისეული გამოცდილებით დამძიმებული ადამიანი და თქვენთან პოვებს სულიერ შვებას. აი ნახეთ,
აი ასეთნაირად შეიძლება წარმოვიდგინოთ ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში. თქვენთან ეს პიროვნება შვიდდება. ბედნიერია თქვენთან. მაგრამ რა არ იცით, აი თქვენი აი ეს ურთიერთობა ხო ძალიან ნელა მიდის, ნელა. თქვენ გეჩქარებათ კიდათ დაოჯახება. აბა ვნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. მიღებით ცხოვრების დინებას, ყველაფერი თავის დროზე იქნება. ყველაფერი და თქვენი მწუხარება ჩანს, აი ძალიან იცით უმიზესო, უმიზნო. თქვენ თუ გინდათ, თუ მოთხოვნილება გაქვთ, კი ბატონო, ივიშვიშეთ და იდარდეთ. მაგრამ ესეც გაითვალისწინეთ, რომ როცა ადამიანი უაზროდ, უმიზეზოდ ვიშვიშებს და მოთქვამს, ის იზიდავს აი ასეთივე ენერგიებს. ამიტომ ყოველთვის გახსოვდეთ ეს. სამყარო მუშაობს ბუმერანგის პრინციპით. რა გრძნობებსაც, რა განწყობასაც და ხო, პრინციპში განწყობას აქვს დიდი მნიშვნელობა. რა განწყობასაც გავაგზავნით ჩვენ სამყაროში, იგივე დაგვიბრუნდება ენერგეტიკის სახით, იგივე მოვლენების სახით და სიტუაციების სახით. მეტი პოზიტივი შეინარჩუნეთ. აბა ახლა ნახოთ ტარო რაიდერს შევეკითხოთ. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, გაგრძელება, თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. აი ნახეთ, როგორი მანტრაა თქვენთვის ჩართული სპეციალურად. მიწიდან და კოსმოსიდან მოდის ენერგია. ჩვენ ხომ ენერგიების, ენერგეტიკული არხების საშუალებით ვღებულობთ ღვთის მადლს, კოსმიურ ენერგიებს, ხო? და აი ეს ენერგეტიკული არხები მუშაობენ მაშინ კარგად, როცა ჩვენ ვართ შვიდად გაწონასწორებული. თუ ჩვენ გვაქვს სპაზმიური მდგომარეობა, მაშინ ეს ენერგეტიკული არხები იკეტება, ხო? და აი ამ ეს მადლი ვეღარ შემოდის ჩვენს ბიოველში, ჩვენს აურა, ხო იცით, ხო გაგიგიათ? ხო. და როცა ბიოველი აი ესე დიდრდება, ხო? როცა დიდრდება აი ესეთი კოსმიური ენერგიით, მაშინ ჩვენი ორგანიზმიც ჯანმრთელია. მოდი ვნახოთ აბა ტარო რაიდერს შევეკითხოთ, თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს, თქვენს პირად ურთიერთობას როგორ ხედავს? გრძნობებით სავსე ადამიანი, რომელიც გამოჩნდა ოშოძენ ტაროშიც, აი ნახეთ თქვენზე შეყვარებული ადამიანი. ამ ადამიანის შენარჩუნება. ამ ადამიანის შენარჩუნება კიდევ ამოვიღებ ერთ ორგანს. მეტი უფრო სრულყოფილი ინფორმაციისთვის. თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად აი ესე გამარჯვებული გამოდიხართ. და ეს არის თქვენ ტრიუმფალური სვლა აი ამ ბედნიერების გზაზე. ძალიან ბევრს ფიქრობთ, კიდევ და კიდევ გეუბნებით ნეგატიური ფიქრები. ნუ გაწუხებთ ნეგატიური ფიქრები. ყველაფერი კარგად არის. აი ნახეთ. ყველაფერი კარგად არის. თქვენი ზეიმი ჩანს, სულიერი ზეიმი. ამ პიროვნებასთან ერთად. და მოდი ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ეს ერთი თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, ნახეთ, ტუზის კვერთხები ამოვიდა, აი. მართალია ეს დღეს და ხვალ არ მოხდება, თავის დროზე მოხდება ეს ყველაფერი, მაგრამ მოხდება. ეს ძალიან ბევრს ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ, არ იცით, იცით რა არის, თქვენ რაღაცას ჩქარობთ, ხო? ჩქარობთ, გეჩქარებათ დაოჯახება, იმიტომ რომ რაღაც შიშები გაქვთ, რომ შეიძლება ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან გავა. არსადაც არ გავა. თქვენს გვერდით არის. მას ძალიან უყვარხართ. მისი გრძნობები ჩანს აქ. სასწაული გრძნობები მისი. აქ ამოვიდა ვიღაცა პიროვნება, რომელიც თითქოს გიშლით ხელს და აი ამ პიროვნებაზე იყავით ჯობია ფრთხილად აი ამ პიროვნებასთან.
ხო, აქაც კიდევ აი ამოდის ისევ თქვენი შეყვარებული, საყვარელი მამაკაცი, რომელიც დგავს ნაბიჯებს, აშკარად გადმოდგავს ნაბიჯს და გამოგიცხადებთ, რომ თქვენთან ერთად უნდა ცხოვრება. შეიძლება ითქვას, რაღაც მე მგონი ერთი პერიოდი თქვენ დაძაბული ჰქონდათ ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. დაძაბული ჰქონდათ, ხო? და ეხლა მოტრიალდა, ან მოტრიალდება. აი, მოტრიალდება. ამ პიროვნებას ჰქონდა პრობლემები. პრობლემები, ამ პრობლემების გადალახვის შემდეგ ეს პიროვნება გიბრუნდებათ თქვენ. და ვნახოთ ახლა თქვენ და ის ერთად, ვნახოთ აბა, უნდა შევადგინოთ პროგრამა. და ამოვიდა კიდევაც საკურთხეველი. ჯვრის წერის არკანი. და ამოხვედით თქვენ. და აკ იმპერატრიცას სახით ამოხვედით და ამოვიდა დაოჯახების კარტიც. ძალიან მიყვარს ეს არკანი, ეს არის მონეტების 10-იანი, სადაც მოიაზრება ძალიან, აი, იცით როგორი, ჰარმონიული ოჯახი. უხუცესი ადამიანიც კი შეიძლება დაგხვდეთ ოჯახში. ბაბუა ან ბებია, ან შეიძლება თქვენი საბედოს დედა. რაღაც ასაკში, აი ესე ძალიან კარგი ოჯახი. საუბარია უკვე ამაზე, ან შეიძლება იყოს საუბარი მომავალში, შეიძლება უძრავი ქონების სყიდვაც იყოს მოიაზრებოდეს ამ არკანის მიხედვით, შეიძლება რაღაცა ბიზნესი, რაღაცა კარგი საქმის დასაწყისი. გესმით? აი თქვენი ოჯახის შექმნასთან ერთად კიდევ რაღაცა საქმე იწყება, რაღაცა საქმეს ეყრება საფუძველი. მინდა გაჩვენოთ ეს ფაქტობრივად შედგა პროგრამა თქვენი ბედნიერების მოზიდვაზე. აი ნახეთ. აი ნამდვილად იმუშავა ახლა აი ამ მანტრამ, აი ამ ინფორმაციაზე. იმიტომ რომ იყო რაღაცა შიგადაში ისეთი წყალქვეშა დინებები, რომელიც ხმამაღლა არ გავაჟღერე. მაგრამ საბოლოოდ ამოვიდა აი ესეთი პროგრამა თქვენთვის დაოჯახების პროგრამა. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ და აი ამ თემასთან დაკავშირებით დახედოთ ხოლმე. ეს არის პროგრამა თქვენთვის, რომელიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი თქვენთვის, აი ამ სფეროში პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ხო, აი ესეთი იყო, ესე იგი, ოშო ძენტაროს ინფორმაცია და ტარო რაიდერის ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. როგორ მოიზიდოთ სიყვარული, როგორ მოიზიდოთ ბედნიერება და როგორ მოიზიდოთ საყვარელი ადამიანი. ხანგრძლივად საურთიერთობოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ საჯარო გაშლის მიმართ, ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ესე დამგვარად დამთავრდა დღევანდელი საჯარო გაშლა, აი ესეთი მშვენიერი მანტრას ფონზე. და მინდა გისურვოთ, რომ უფერიყავით ბედნიერები ორმხრივი სიყვარულით. უფერიყავით ბედნიერები, ერთგულები ყოფილიყავით ერთმანეთის და ბედნიერი ოჯახები შეგექმნათ. და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.